არა. იყო ერთი ზარმაცი გიგო, ვარ ცა ზარმაც გიგვარ. ერთხელ თქვა, წე ალჰი. იოლ ერთი ბეჯითობით თავს გამოვიჩენო. ცა ზორა ხიხრევ ქორთ გამოჩენაბოსენ. გამოვიდა სახლიდან, ვალჰენ ჩურე. გამოიტანა თან წიგნი და გავიდა. ნე ჟაგვრ ე ნე ვახე. სოფლის მოედანზე, სოფლე, ფეჰ მოედან მაქვს ვახე მოედან მაქვს ფეჰ. ჩამოჯდა კუნძზე, ჩუხაენ კუნძ მაქვს. დაიდო წიგნი. ჟაგვნ დილენ კალთე. მუხლებზე, დაიდო წიგნი მუხლებზე. ქოკი მაქვს ჟაგნ დილე და შიგ ცქერა დაიწყო. ჩუ ჰეჭამ ოლვალი, ვითომ ერთი შემომხედეთ. გარი ცა ჰაფსაცო, რა ბეჯითი ბიჭი ვარო, მოლი ზორან კნათვას. წიგნი უკუღმა ედო. ჟაგნ დუჰტარ ლეფჩერ. წიგნი უკუღმა ედო. არ კითხულობდა და შიგ ტყუილად იცქირებოდა. ცო ხეტურ ჰალ ე ჩუ ეფშეხ ჰეჭურ. მარე ძილი მოერია. ქასტე ნაპიეწაიონ ნაპარვაჰი, ქასტე ნაპარვაჰი და თავს ასკილივით იქნევდა. ქორთ ასკილევსან ქნევად ბორ. ამ დროს მეზობლის თხა ამ ეყ დრო მეზობლა ის გაზამბეენ, ფეხების ბაკუნით, ქოკი ბაკნებაიოშ, წვერის თანცარით. წვერი როგორ არის წოვრა წვერი? მაჭ ცანცარებადიოშ. სადგომიდან გარეთ გამოვიდა. ჩუ ინლორე სათავსორე ვალჰე. გიგოს თავის კანტური გიგვინ ქორთი კანტურ ქნევად ბარა რომ დაინახა მაცნე დაგი თხას ეგონა გაზნენ მოთერ ჭიდაობაში მიწვევსო. ჭიდაობაში მიწვევსო. ჭიდაობა აბუხბალინ. საჩხუბრათო რა. საჩხუბრათო, ხო, მიწვევს საჩხუბრათო რა. ბუხბალენ რა, ბუხბალენ. გამოექანა სოლაქბალი შუბში რქებით ჰაკემაქ არის განივა რქებით ჰაკემაქ რქებით რქები როგორ აწოვრათ რქები ჰაკემაქ რქები არ ვიცით ჰაკე შუბლია ხო ჰაკე მაქ. ჰაკე შუბლზე რქე არა უჭირს. დაეჯახა. შუბლზე რქებით დაეჯახა. დაეჯახა. ივალი რა დაჯახოდვალი დაჯახოდვალი. ყირამალ გადაატრიალა ყირამალ ლაქვიენ და ააღრიალა ჰალ ვეთხვიე ჩვენი თავმომწონე გიგო ვაინ ქორწონალაშ გიგო. ვაინ.